შვიდ პაციენტს სისხლისწინა გაუზომეს მას შემდეგ, რაც მათ მიიღეს ახალი ნემსი სამი თვის განმავლობაში. მოცემულია მათი სისხლისწინება, ესე იგი გვაქვს 1 2 3 4 5 6 და 7 მაჩვენებელი, მოკლედ მათი სისხლისწინებისა და 95%-იანი ინტერვალით უნდა ავაგოთ სისხლისწინების ჭეშმარიტი მოსალოდნელი მატება მოსახლეობის ყველა პაციენტში. ესე იგი ალბათობა იმისა, რომ სისხლისწინება მართლა მოიმატებს ყველა პაციენტში, აი ეს არის მოსაზრება და მოცემული მოსაზრების 95%-იანი ნდობის ინტერვალი უნდა ავაგოთ. ესე გამოდის. მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ყავს ძალიან ძალიან ცოტა პაციენტი შერჩეული. ესე იგი წარმოიდგინეთ, როგორი განაწილება ექნებოდა სისხლისწინების ჭეშმარიტ მოსალოდნელ მატებას, ანუ მოსალოდნელი მატება სისხლისწინებისა ყველა პაციენტში. აი წარმოიდგინეთ, ყოველი პაციენტისთვის, რომ გააკეთებინათ ახალი ნემსი, როგორი იქნებოდა განაწილება? რა თქმა უნდა, ნორმალური იქნებოდა განაწილება. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ძალიან ბევრი პაციენტი იდეაში, ანუ ვინც კი დაბადებულა, ანუ ვინც კი ცოცხალია დღეს ამ წამს, ყველა ადამიანს რო გავაკეთოთ ნემსი, რაღაც ახალი ნემსი მოკლედ, ესე იგი წნევის სისხლისწინების ჭეშმარიტი მოსალოდნელი მატების განაწილება. არის დავუშვათ ეს. ყველა ადამიანს, აი ყველა ადამიანი რომ მიიჩნიოთ პაციენტად, აქედან გამომდინარე განაწილება იქნებოდა საკმაოდ ნორმალური. და ჩვენ შეგვიძლია ჩვენ შერჩევაზე დახრტნობით ვიპოვოთ x საშუალო. თუმცა საქმე იმაში არის, რომ n, ანუ შერჩევის საზომი არის ძალიან მცირე, ეს არის 7. აქედან გამომდინარე მე შემიძლია ავჯამო ეს ყველაფერი 1.15-ს დავუმატო 2.19-ით, მოდი ეს ყველაფერი შევგრიბოთ. ესე იგი მექნება, აქეთ გადმოვიტან 1.5 დამატებული 2.9-ით, დამატებული 0.9-ით, დამატებული 3.9-ით, 3.2-ით, 2.1-ით და 1.9-ით. ეს არის 16.4-ით, რომელიც უნდა გაიყოს მათ რაოდენობას, უნდა გაიყოს 7-ზე. გამომივიდა დაახლოებით 2.84-ით. მოი დავწერო ეს ყველაფერი მიახლოებით. მოდრის 2.34-ის და ბევრი დროა დავკარგოთ. პირდაპირ დავწეროთ, რომ S, ანუ შერჩევის სტანდარტული გადახრა არის 1.4. ну ეს ყველაფერიც ბუნებრივია იქნება მიახლოებული პასუხი, სადაც 1.4. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ვიქცევით როგორ? ანუ წინა ამოცანებსა და ახლობებს ჩვენ გვახსოვს, რომ როდესაც არ შეგვიძლია განსაზღვროთ სიგმა, ანუ სტანდარტული გადახრა, რომელიმე განაწილების, აი დავუშვათ ეს იყოს მიუ ინდექსად x საშუალოს. ამ შემთხვევაში მოცემული მაქვს რაღაცა სტანდარტული გადახრა, მაგრამ ეს არ მინდა რომ შევახო გარე კონტურს. აი დაახლოებით ეს რაღაცა გქონდეს. აქ გქონდეს 1 ერთეული, აქ გქონდეს კიდევ ერთი ვარფობით მიმართულებით და ასე შემდეგ. ანუ ყოველ შემთხვევაში ეს უდრის სიგმას. და თუმცა არ ვიცი რეალური სიგმა ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? შერჩევის შედეგად. ამ შემთხვევაში შერჩევის საზომი არის 7, ადამიანი შერჩევის შედეგად მიღებული სტანდარტული გადახრა უნდა გაუტოლოთ ხოლმე რეალურ სტანდარტულ გადახრას. ეს არ არის, რა თქმა უნდა, ზუსტი და იდეალური პასუხის მომცემი, ეს არის მიახლოებული პასუხი. რადგან ჩვენ არ შეგვიძლია ხშირ შემთხვევაში დადგენა იმის თუ რა არის რეალური სტანდარტული გადახრა გარკვეული მონაცემებისა, ამ შემთხვევაში რა უნდა ვქნათ? უნდა ავიღოთ შერჩევის შედეგად მიღებული სტანდარტული გადახრა, რომელსაც ეს უნდა წამიშალა იდეაში, აქ უნდა დამეწერა, რომელსაც გავუტოლებ მე რეალურ სტანდარტულ გადახრას, იმიტომ რომ აქ არის რეალური მონაცემები, რეალური სტანდარტული გადახრა. ვინც კი პაციენტი არის საერთოდ, ყველა ადამიანს რო გავუკეთოთ ნემსი და დააკვირდეთ მისი სისხლის წნევას, მატებას ან შემცირებას, რა თქმა უნდა ეს არ ვიცით, მაგრამ წერთ ხოლმე ესეთ რამეს, რომ სიგმა მიახლოებით უდრის S, რომელიც არის შერჩევის შედეგად მიღებული სტანდარტული გადახრა და ეს არის, რა თქმა უნდა, მიახლოებით 1.4. საქმე იმაშია, რომ ჩვენ მიახლოებით არც შერჩევის შედეგად მიღებული სტანდარტული გადახრა ვიცით და ანუ ეს ყველაფერი არის არაზუსტი. მით უმეტეს ამ ყველაფერს, აი ამ კვლევას ასუსტებს
ის რომ შერჩევის რაოდენობაც არის ძალიან ძალიან მცირე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეიძლება გახდეს მეტად ზუსტი, თუ შერჩევის რაოდენობა იქნება, შერჩევის საზომი იქნება ბევრად დიდი. ეს ყველაფერი დადგენილია ზოგადად, რომ თუ n ნაკლები არის 30-ზე, ანუ შერჩევის საზომი 30 ელემენტზე ნაკლები თუ არის, არ არის კარგი შეფასება, ხოლო 30-ზე მეტი თუ არის, აი დავუშვათ 200, 100 ელემენტიანი შერჩევა, 200 ელემენტიანი შერჩევა და ასე შემდეგ, კარგია ეს ყველაფერი. შესაბამისად, ეს შეფასება სამწუხაროდ არის ცუდი. ეს შეფასება სამწუხაროდ არ არის კარგი. და საიმისოდ, რომ ეს შეფასება გახდეს კარგი, უნდა გამოვიყენოთ არა ნორმალური განაწილება, არამედ შედარებით პლანკი განაწილება, რომელიც თითქმის იგივე არის, რომელიც ძალიან გავს ნორმალურ განაწილებას, მაგრამ არის მეტად უფრო ბლაგვი. ანუ ესეთი როგორ გითხრათ, ესეთი ვერტიკალურობისკენ დასული არ არის. მას გააჩნია უფრო სქელი კუდი და ის არის უფრო პლანკი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ მაგ მოცემული აქ რაღაცა μ ინდექსად x-ი, ნუ არ ვიცი, ანუ უბრალოდ μ-ს დავწერ. რა თქმა უნდა, ეს თითქმის გავს ნორმალურ განაწილებას, მაგრამ მას გააჩნია ბევრად უფრო სქელი კუდი. დაბოლოებები არ არის, არა, ესეთი თხელი, არამედ არის ბევრად უფრო სქელი. ამას ქვია, მოდი ამას დავარქოთ კუდები. და ბრჭყალებში ამას უწოდოთ უფრო სქელი. სქელი კუდი. პრინციპი იგივე არის, ანუ ფორმა იგივე არის, ხედავთ რომ მიუ მაინც ცენტრალურ ვერტიკალში არის მოქცეული და ასე შემდეგ, მაგრამ მოცემულ განაწილებას, მოცემულ მონაცემთა განაწილებას, რომელიც კუდიც არის შედარებით სქელი, მაგრამ იდეალად ის ძალიან გავს ნორმალურ განაწილებას, ეწოდება T განაწილება. ეს არის T განაწილება. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ წინა ვიდეოებში ვეძებდით ხოლმე გარკვეულ ვერტიკალებს, Z დაფის დახმარებით და Z ცხრილის დახმარებით, ამ შემთხვევაში T ცხრილი უნდა გამოიღოთ, სწორედ აქ მოქვს მოცემული T ცხრილი. აი თუ მაინტერესებდა, დავუშვათ 95%-იანი ფართობის რაღაცა კიდურა წევრი, ჩვენ აი ამ ნაწილს ვიპოვიდით, ამ ფართობს და შემდგომში, ნუ გარკვეულ რიცხვთ მნიშვნელობებს ვეძებდით Z დაფაზე, Z ცხრილზე და ვპოულობდით შემდგომში მოცემული ვერტიკალის დაცილებას μ ვერტიკალით. და ამ დაცილებას პოულობდით, რა თქმა უნდა, სტანდარტულ გადახრებში. აქაც ხდება თითქმის იგივე. აი დავუშვათ, აქაც მაქვს დაშტრიხული გარკვეული სეგმენტი, აი დავუშვათ, ეს სეგმენტი მაქვს დაშტრიხული, რომელიც შეადგენს 95%-ს, ანუ რომელიც შეადგენს 2 სიგმას, აი აქედან აქამდე დავუშვათ, ამ ვერტიკალამდე არის მანძილი 2 სიგმა და აქედან მარცხენა ვერტიკალამდე მანძილიც არის 2 სიგმა. ამ შემთხვევაში უნდა ვეძებო გარკვეული მონაცემები უკვე არა Z ცხრილზე, არამედ T ცხრილზე. ეს არის T ცხრილი, სადაც მე მინდა ვიპოვო 95%-იანი ინტერვალი. და რა თქმა უნდა, ვეძებ ორმხრიანი, ანუ აქცერია one-sided, two-sided, ანუ ორმხრიანი არის ჩვენი განაწილება, როგორც ხედავთ. ანუ ფაქტობრივად ვეძებ ორი ფრთის კონე განაწილებას, რომელსაც ექნება ორივე ფრთისკენ, ანუ ორივე კუდისკენ დაწესებული ვერტიკალი და ზღვარი. აქედან გამომდინარე, მეორე რიგში უნდა ვეძებო, რომელიც მთავაზობს ორმხრიან განაწილებას, ორფრთიან განაწილებას. თუმცა საქმე იმაში არის, რომ რაოდენობა შერჩევისა 7 არ უნდა ავირჩიო 7, არამედ უნდა ავირჩიო 7-1. და ეს ძალიან კარგად გაგახსენებს თქვენ ეს, რადგან როდესაც ანგარიშობთ ეს კვადრატს, რომელიც არის ვარიაცია, და იდეაში ის არის საშუალო კვადრატული გადახრა, ოღონდ შერჩევისა, იმ სხვაობით, რომ n-ის ნაცვლად ეს კვადრატის ნიშნული გახლავთ n-1, რუსად იგივე პრინციპი არის აქაც, ანუ არ უნდა მოძებნოთ თავისუფალი n, თავისუფალი საზომი, არამედ უნდა მოძებნოთ n-1. რა თქმა უნდა, ვეძებთ 95%-იან ინტერვალს, მაგრამ ვეძებთ, რა თქმა უნდა, არა 7-ს, არამედ 6 ელემენტიან, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, 6 პაციენტს, 7 პაციენტის ნაცვლად. პრინციპი იგივე არის, რაც შერჩევის ვარიაციის პოვნისას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიპოვეთ ესეთი რამ: 2.400 2.447
1000 და რას ნიშნავს ეს ყველაფერი? პრინციპი იგივე, ანუ Z ცხრილი რასაც გვაძლევს, რა ინფორმაციასაც გვაძლევს, იმ ინფორმაციას გვაძლევს T ცხრილიც, უბრალოდ მათი განაწილებები განსხვავდება იმით, რომ ეს ყველაფერი T ცხრილი არის უფრო მწირი საზომი. უფრო მწირი შერჩევის საზომის მქონე, უბრალოდ მის დავიბენი, უფრო მწირი შერჩევის საზომის მქონე, როდესაც შერჩევის საზომი ნაკლებია 30 და მით უმეტეს არის 7 სტოლი, რაც არის ძალიან მწირე. და ცუდი შეფასება იქნება ეს, რა თქმა უნდა, სტანდარტული განაწილების შემთხვევაში არ არის სუსტი შეფასება. წარმოიდგინეთ, რამდენი პაციენტი არსებობს სამყაროში, რამდენი ცოცხალი პაციენტი არსებობს და ამ პაციენტებიდან მხოლოდ 7 საფასებთ, ანუ რამდენად არასწორი იქნება და რამდენად აცდენილი იქნება. ძალიან შორს ვიქნებით ჩვენ რეალური შეფასებისგან. ამიტომ ეს არის ცუდი შეფასება და თუ გვინდა რომ ცირე შერჩევის საზომის შემთხვევაში უფრო ზუსტი შეფასება ვაწარმოოთ, ამ სადაც უნდა გამოიყენოთ T განაწილება და T ცხრილი. რა თქმა უნდა, T ცხრილიც გვთავაზობს იმას, რომ ჩვენი შეფასება არ იქნება ზუსტი, აქაც იქნება გარკვეული ცდომილება, მაგრამ არა იმხელა, რამხელაც იქნება ნორმალური განაწილების შემთხვევაში. ამერიკად ეს 2.457 მეათასედი ნიშნავს ზუსტად იმას, რომ მიუდან მოცემულ წერტილამდე მანძილი არის 2.457 სიგმა ინდექსად x და ასე შემდეგ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ცოტათი მეტი ვიდრე სუბთა 2 სიგმა. ამიტომ აქ მე ცრუობ სამწუხაროდ, არ უნდა დამიჯეროთ. უბრალოდ იცოდეთ, რომ მოცემული ინტერვალი წარმოადგენს 95% მთლიანი ფართობისას. ამ შემთხვევაში, აქ შეიძლება თამამად დავწერო, რომ მიუდან, აი მოცემულ ვერტიკალამდე, მანძილი არის 2.457 სიგმა. და რას გვიძლია სიგმა? ამ შემთხვევაში შეიძლება ჩავსვა უბრალოდ ჩემი რეალური, უბრალოდ ჩემი ნაპოვნი სიგმა, რომელიც ისის დახმარებით ვიპოვე. და ამ ყველაფერს მოკლედ ვუწოდოთ ესეთი რამ. როდესაც მე ვანგარიშობ სიგმას, აი სიგმა მოკლედ რაღაცა ინდექსად x საშუალო, აი პაციენტების საშუალო რაღაცა სისხლის წნევა, როდესაც ვანგარიშობ სიგმა ინდექსად x და ამისათვის როდესაც ვიყენებ სიგმას შეფარდებას ფესვის 7-თან, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ფორმულას ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ამ შემთხვევაში ჩვენი საზომი შერჩევის არის 7, ამიტომ 7-დან უნდა ამოვიღოთ კვადრატული ფესვი და ეს უნდა ჩავსვათ ნიშნულში. ამრიგად სიგმა ინდექსად x საშუალოსა, ანუ შერჩევის სტანდარტული გადახრა, რომელიც 7 პაციენტზე ვრცელდება, არის რეალური ყველა პაციენტის, ასე ვთქვათ, სისხლის წნევების გაზომვის შედეგად მიღებული კვლევის სტანდარტული გადახრა. ანუ ეს არის რეალური ყველა პაციენტის კვლევის შედეგად მიღებული სტანდარტული გადახრა, რომელიც უნდა გაიყოს ჩვენი შერჩევის საზომიდან კვადრატულ ფესვზე. და მე ვიცი, რომ ეს ყველაფერი მომცემს მიახლოებით პასუხს, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ სიგმას ინდექსად x საშუალოს აღვნიშნავთ ესეთი პატარა ქუდით, რომელიც, ну, წააგავს ძალიან კუთხის ფორმას. კუთხე იწერება როგორც აი ესე სიმბოლოს წინ, ასევე ეწერება მას თავზეც, ამიტომ კუთხის სიმბოლო ალბათ შეგხვდებოდეთ. თუმცა მეტად გამოყენებადია კუთხის შემთხვევაში. ეს მოცემული აი ესეთი კონუსისებრი და პირამიდისებრი არანაირად გამოიყენება უფრო სხვა შემთხვევებში და შეგვიძლია მოვარგოთ ჩვენ შემთხვევაშიც, ანუ სიგმა ინდექსად x საშუალო, რომელიც ნაანგარიშებია არა ტრადიციული მეთოდით, არამედ t განაწილებებზე დახრნობით, უდრის რას? მიახლოებით უდრის ესის ფესვი 7-თან შეფარდებას. და რა არის ესე ამ შემთხვევაში? ეს არის მიახლოებით 1.4 მეასედი, რომელიც უნდა გაიყოს 7-დან კვადრატული ფესვი და მოდიჯერ ვიან გარიშოთ 7-დან კვადრატული ფესვი, რომელიც არის 2.60. ну, მოდი დავამკვიდროთ. გადმოვიწერ, ანუ რაღაცა ნაწილს გადმოვიწერ. 2.64575111.0645. და ესი უნდა გაიყოს სწორედ ამ შედეგზე. ანუ შემიძლია საერთოდ დავაკოპირო ეს, რატო წვალობ? არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, რატო წვალობ? მოგეთ, თლიანი აი ეს 2-ის შემდგომში რას დგას, დავაკოპირე. და 1.4 მეასეც
რაც კიდევ ერთხელ არასწორად დავკრიფე. ეს ყველაფერი გაიყოფა ორ თელ ამ რაღაცა უზარმაზარ რიცხვზე. და ეს ყველაფერი სამწუხაროდ არასწორად დავწერე. კიდევ ერთხელ ვესტებიო დავწერო. ეს ყველაფერი გაიყოფა ორ თელ რაღაცაზე. არა, კარგი, არ მიკოპირებს. მოკლედ. კიდევ ერთხელ 1.04 გავყოთ უბრალოდ 2.6457 5. მოგდას გადმოვიწერე, სწორედ მას ვანგარიშო. ეს გამოვიდა დაახლოებით 0.04. უხეშადოთ. ეს არის 0.04. უხეშად. ბუნებრივია ეს უდრის 0.04-ს. ამ ჩვენი სტანდარტული გადახრა შერჩევისა ტეგანაწილებს დახტნობით გამოვიდა 0.04. რაც იმას ნიშნავს, რომ თუ ჩემი სიგმა არის 0.04 დაახლოებით, შემიძლია რომ 2.4 2.4 47 გავამრავლო სწორედ აი ამ სიგმაზე და მივიღებ 0.09 დავამდგავლოთ 0.09-ს ან 0.98. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ 0.98-ით მარჯვნივ თუ გადავალთ მოვალთ ერთ ზღვარში, 0.98-ით მარცხნივ თუ გადავადგილდებით მოვალთ მეორე კიდურა ზღვარში. ეს ყველაფერი იყო ჩაწერილი სტანდარტული გადახრებით, ეხლა უბრალოდ რიცხვებით ჩავწერეთ და შეგვიძლია ვიანგარიშოთ ინტერვალი, ნდობის ინტერვალი, 95%-იანი ინტერვალი უნდა ავაგოთ, რა თქმა უნდა ავაგეთ, მაგრამ მოდი მისი ზღვარები ვიპოვოთ. ესე იგი, მარცხენა და მარჯვენა ზღვარი. საკმარისია, რომ ჩემ მიუს, რომელიც ნანგარიშები მაქვს სადღაც აშკარად, ერთამით, ხო, ნუ მოგად, სანამ გადავიდოდი მიუზე, ამ წინადადებას უნდა შევეჩვიოთ, აი ამ წინადადებების გარდაქმნას. აი მიუ არ ვიცი რა არის, მაგრამ მედიაში შემიძლია გამოვიყენო გარკვეული ნიშნულები, როგორც ისი გამოიყენე სიგმა საპონელად. ეს იმას ნიშნავს, რომ 95%-იანი შანსით X საშუალო არის მიუს 0.98-იან რადიუსში, მოდი ეს დავწეროთ. იმიტომ რომ 0.98 მიასეთ იქით და აქეთ. და ეს არ ვიცი რა სიმბოლო დავწერე, მოკლედ 0.98 მიასედიან რადიუსში. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? რომ მე ვხედავ 95%-იან რადიუსს, რომელიც იმყოფება, რა თქმა უნდა, უბრალოდ მიუ იმყოფება 95%-იანი რადიუსის ცენტრში. და სწორედ ეს ყველაფერი 95%-იანი შანსით რაღაცა რენდომ X-ი რომ შევარჩიო, რაღაცა ნებისმიერი ალალბედზე აღებული X-საშუალო რომ შევარჩიო, მოცემულ განაწილებაში 95%-ით ის მოექცევა სწორედ აი ამ ინტერვალში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნებისმიერი ალალბედზე აღებული 7 პაციენტის სისხლის წნევა რომ ავჯამო და მათ საშუალო რომ ვიპოვო, ნებისმიერი მონაცემი აქ უამრავი X-საშუალო არის, უამრავი 7 პაციენტების საშუალო არითმეტიკული არის და ნებისმიერი რომ ამოიღო მოცემული განაწილებიდან, რა თქმა უნდა, 95%-იანი ალბათობით მოექცევა აი ამ ყვითლად დაშტრიხულ ფიგურაში, ასე ვთქვათ, ჩავარდება ამ ყვითლად დაშტრიხულ ფიგურაში. მაგრამ ჩვენ წინ ამოცანაში ვახსენეთ X საშუალოსა და მიუს ადგილების შეცვლა, რაც უფრო აადვილებს წინადადებას. თუ X საშუალო ექცევა მიუს 0.18-იან რადიუსში, ეს იმას ნიშნავს, რომ X საშუალო მიუ ექცევა X საშუალოს 0.18%-იან რადიუსში. ამიტომ შემიძლია მათ ადგილები გავუცვალო. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი ნდობის ინტერვალი იქნება მიუს პლუს მინუს 0.98. მაგრამ მე ადგენ გავუცვალე მიუსა და X საშუალოს ადგილი, უბრალოდ შემიძლია ძალიან ჩვეულებრივ მიუ ჩავანაცვლო X საშუალოთი და მექნება ქვედა ზღვარი. ესე იგი X საშუალო არის 2.34 და 2.34-ს რომ გამოაკლდება ჩვენი ეგრეთ წოდებული 0.98, მივიღებთ 1.0. თუმცა არ მახსოვს დაუმატეთ თუ გამოაკლდი, მაგრამ რადგან 4-დან ჩამოვედი, ესე იგი
1.36-მდე ის იქნება ქვედა ზღვარი 1.36 მიესედი და თუ ჩემს x საშუალოს რომელიც იყო 2.34 მიესედი დავუმატებ 0.98 მიესედს მივიღებ 3.32 მიესედს. ეს ყველაფერი რას ნიშნავს? როგორც წინა ვიდეოებში დავასკვენით, ეს არის 13.6%, ეს არის 33.2%. და აქედან გამომდინარე, სისხლის წრების ჭეშმარიტი მოსალოდნელი მატება მოსახლეობის ყველა პაციენტში მერყეობს 13.6%-დან 33.2%-მდე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის დადასტურებული 95%-იანი ინტერვალით, ნდობის ინტერვალით.